დრო ხელოვნური ცნებაა, რომელიც ჩვენ შევქმენით, მარადისობისა და სამყაროს უსაზღვროობის უფრო ასატანად, უფრო ჰუმანურად ქცევის მიზნით. ბავშვისთვის დრო შენელებულია, ზრდასრულისთვის კი ძალიან სწრაფად გადის. ისე მე დღევანდელი ელენე ბავშვივით აღიქვამს დროს და შემიძლია ვთქვა, რომ ჩემთვის დრო ძალიან ნელა გადის და ნამდვილად ჩვენ შეგვიძლია, რომ დავივიწყოთ ეს დროის ფაქტორი, რომ მეჩქარება ამ წლიდან მინდა, შემდეგი თვიდან მინდა, გავხდეთ სტრატეგიულები და ჩვენი ჩრდილოეთის ვარსკვლავი რაც არის, ანუ ცხოვრების მთავარი მიზანი და ეს არ არის მარტო ძალაუფლება, ნებისმიერი მიზანი უნდა იყოს, შეგვიძლია, რომ იმისკენ მოძფინებით და სტრატეგიულად ვიაროთ, რადგან პრინციპში როგორც ავტორი გვეუბნება და არა მარტო რობერტ გრინი, არამედ ძალიან ბევრი ადამიანი ამას ამბობს, მეცნიერიც, არამეცნიერიც, ფსიქოლოგიც და ასე შემდეგ, რომ დრო არის ადამიანების მიერ შექმნილი კონცეფცია, მეც აბსოლუტურად ვიზიარებ და როცა შენ არსად არ გეჩქარება, ბევრად მშვიდად, ხარისხიანად, სასიამოვნოდ აკეთებ შენ საქმეს და შესაბამისად არის ეს ყველაფერი უფრო ხარისხიანი და ხალხსაც უფრო მოწონს, როცა არ ისტრესავს საკუთარ თავს დროის ფაქტორით..